Ასევე 17 მაისის მოვლენებზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის მიხელ სააკაშვილის პოზიცია პარტიის მხარდამჭერებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. პრეზიდენტის განცხადებამ არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. სააკაშვილმა ჰომოფობიის წინააღმდეგ გამართულ აქციას არა მიზანშეწონილი უწოდა, მითუმეტეს იმპირობებში, როდესაც ქვეყანა ავღანეთში დაღუპულ გმირებს გლოვობდა. როგორ ხსნიან ქვეყნის პირველი პირის პოზიციას მისი თანაგუნდელები. პარალელურად კი 17 მაისის მოვლენების გამოძიების მოთხოვნით 12000-ზე მეტი ხელმოწერამ შეგროვდა სახალხო დამცველი მთავარ პროკურორს მიმართავს და მომხდარი ძალადობის კონკრეტულ ფაქტებზეც საუბრობს. მართა არდაშელია დეტალებით. პრეზიდენტ სააკაშვილის და მისი პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერების მიერ დანახული 17 მაისი. შეფასება, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის გულშემატკივრების მკვეთრი კრიტიკა დაიმსახურა. პარტიის ლიდერმა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე გააკეთა. პატარა ჯგუფი, რომელიც იქ მართავდა რაღაც აქციას, თავისთავად ყველას აკუფლება აქციის გასამმართველის, ეხლა რამდენად გამართლებული იყო აქციის გამართვა იქ, სადაც მიდიოდა ცერემონია მახლობლად ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების. ეს ცალკე საკითხი იყო და ეს ცალკე თემა, მაგრამ მე ამას არ ვეხები. განცხადება ქართულ სოციალურ სივრცეში ყველაზე ხშირად ციტირებადი გახდა. აჟიოტაჟი ნაციონალური მოძრაობის ცნობილი მხარდამჭერების მხრიდანაც იყო. სააკაშვილი გააკრიტიკეს და პარტიას ამ განცხადებისგან გამიჯნა მოსთხოვეს. საპასუხოდ ოპოზიციის წევრები მათ პრეზიდენტის განცხადებების ინტერპრეტირებაში ადანაშაულებენ. მან თავისი პირადი აზრი გამოხატა წინადღის მოვლენასთან დაკავშირებით, სამხედროების პანაშვიდთან დაკავშირებით, რომ ცალკე სასაუბრო თემა, ვთქვათ, იქ უნდა გამართულიყო აქცია თუ არა. ეს არის მისი აზრი, მაგრამ ამავე დროს მან ცალსახად ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალადობა, რასაც ადგილი ჰქონდა, არის მთავარი დანაშაული. 17 მაისის ინციდენტზე საქართველოს სახალხო დამცველი მთავარ პროკურატურას მიმართავს. ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ აუცილებელია გაგრძელდეს გამოძიება. საქართველოს სახალხო დამცველი გამოხატავს უკიდურეს შეშფოთებას ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დარღვევის ფაქტებზე და მოუწოდებს სამართალდამცავ ორგანოებს მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად მიიღონ ადეკვატური ზომები, რათა უზრუნველყოფილი იქნას საქართველოს ყველა მოქალაქის უსაფრთხოება. ომბუდსმენის აზრს იზიარებს 11500-ზე მეტი მოქალაქე. სწორედ ამდენი ხელმოწერა დააგროვა 17 მაისთან დაკავშირებულ პეტიციამ. ღია წერილი სულ 2 დღეა რაც გამოქვეყნდა. მოქალაქეები საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრსა და პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართავენ. საქართველოში განვითარებულ მოვლენებს ევროსაბჭოს კომისარი ადამიანთა უფლებების დაცვის საკითხებში ეხმაურება. ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ პოლიცია მოუმზადებელი იყო და ვერ გაუმკლავდა კონტრდემონსტრანტთა დიდ რაოდენობას. დაპირისპირება რუსთაველის პროსპექტზე შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის შიდა პარტიული დაპირისპირების მიზეზი გახდეს. როგორც თეა თუთფერიძე აცხადებს, ის ამ ტენდენციას დიდი ხანი აკვირდება. მნიშვნელოვანია, ადამიანებმა იცოდნენ, პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა, რომ ეს პარტია არის არა ლოიალური ამ ხელისუფლების მიმართ, არამედ ძალიან პრინციპული იმ პრინციპულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა იდგეს პირველ პლანზე. აზრთა პლურალიზმი დადებითი მოვლენაა პოლიტოლოგი ელენე ხოშტარიასთვის. ჩემილია თავისუფლო თქვა, რომ 9 წლის განმავლობაში მართლაც იყო გარკვეული მონოლითურობა ამ გუნდში და არ ვიყავით საზოგადოება შეჩეული განსხვავებული აზრების მოსმენა სხვადასხვა გუნდის წევრისგან, მაგრამ ამის სრულება მხოლოდ კარგია და ამაში დრამატული არაფერი არ არის პირიქით. ვერსიები ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ დაპირისპირებაზე ჯერ კიდევ 19 აპრილის აქციამდე გავრცელდა. მოვლენებს პარტიიდან ყვარლის მაჟორიტარი დეპუტატის მარიკა ვერულაშვილის წასვლა და დათა ახალაეს სკანდალური წერილის გავრცელება უძღოდა წინ.